მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ ალბათ ბევრი თქვენგანის პრობლემაზე აკნესთან დაკავშირებით, ზოგადად რა არის აკნე, როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა და როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ამ თემებზე კი ჩვენს გადაცემაში დღეს ისაუბრებს ახალციხეში კლინიკა მედიქსის მიერ მოწვეული დერმატოვენეროლოგი ბუჭა ჩაკვეტაძე. მოგესალმებით ბუჭა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში ჩვენს მსმენელს რომ ავუხსნათ ზოგადად რა არის აკნე და აკნესთან დაკავშირებული პრობლემა. აკნე ეს არის დაავადება, რომელიც პირველ ადგილზეა დერმატოლოგიურ ნოზოლოგიებს შორის, არამარტო საქართველოში, არამედ მთელს მსოფლიოში და ძალიან წვავეთ ადგას ეს საკითხი. ძირითადად გამომწვევი მიზეზები რა შეიძლება გახდეს აკნესი? აკნეს გამომწვევი მიზეზი ძალიან ბევრი შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს რამოდენიმე მიზეზი ერთად კომბინაციაში, თუმცა მთავარი პრობლემა მაინც არის ცხიმის ჰიპერსეკრეცია. როდესაც იწყება ცხიმის გამომუშავება დიდი რაოდენობით, ანუ ნორმასთან შედარებით უფრო მეტი, რაც საჭირო არ არის, შესაბამისად ეს ცხიმი ხდება საბაბი იმისა, რომ გამრავდეს მასში ბაქტერიები, კანის ზედაპირზე არსებული ნორმალური ფლორის შემადგენელი ბაქტერიები, მიკრობები, რომელიც შემდგომში გამოვლინდება პაპულოპუსტულოზური გამონაყარის სახით, ანუ თეთრი, ჩირქოვანი და წითელი გამონაყარის სახით. ანუ შეიძლება კვებასთან დაკავშირებული პრობლემა იყოს ეს აკნესთან გამომდინარე თუ არ? გამომწვევი მიზეზი კონკრეტულად რო რაიმე არსებობდეს, რამეს დავაბრალოთ კონკრეტულად ერთ გამომწვევი მიზეზი რა თქმა უნდა არ არსებობს, მაგრამ არსებობს ბევრი მაპროვოცირებელი ფაქტორი. ეს ფაქტორები შესაძლოა იყოს ზოგადად დავიწყოთ საყოფაცხოვრებო პირობები, გარემო ფაქტორები, ნევროფსიქოლოგიური ფონი, სტრესული გარემო ძირითადად მაპროვოცირებელი არამარტო აკნესი, არამედ ბევრი სხვა ჯანმრთელობის მხრივ არსებული პრობლემის. კვებითი ფაქტორები ძირითადად მაინც პირველ ადგილას დგას და მოსახლეობასაც გონია, რომ კვებითი ფაქტორი მაინც განაპირობებს აკნეს განვითარებას, მის გამწვევებას და ასე შემდეგ. ეს სიმართლესთან შორს არ არის, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული კვებითი რაციონი, რომელიც იწვევს აკნეს პროვოცირებას და გამწვევებას. ასეთ შეიძლება იყოს იგივე თხილი, ნიგვზიანი, გაზიანი სასმელები, სწრაფკვების ობიექტები და ძირითადად არაჯანსაღი და არანატურალური საკვები ნივთიერებებით კვება. გასაგებია. თავდაპირველად რა შეიძლება, აი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, როცა თქვათ იწყება აკნეს პროცესი? როდის უნდა მივიდეთ ექიმთან? აი რა დროს, რა პირველ სიმპტომის გამოვლენისას? აკნე ზოგადად ეს პრობლემა აწუხებს მოსახლეობის აბსოლუტურად ყველა ფენას. შეიძლება შეგხვდეს ახალშობილებშიც, შეიძლება შეგხვდეს მოხუც პირებშიც. მისი განმაპირობებელი რაიმე კონკრეტული მიზეზი არ არსებობს, შესაბამისად არსებობს გამოთქმაც, რომ აკნემ ასაკი არ იცის, ანუ აკნე ასაკს არ ცნობს. დაავადება ძირითადად იწყება გამონაყარით, სახეზე გამონაყარით და ძირითადად გამონაყარი არამარტო სახეზე, არამედ იმ ადგილებშია ლოკალიზებული, სადაც ცხიმის ჯირკვლები მრავლადაა განთავსებული. ეს არის სახე, ეს არის თავისთმიანი ნაწილი, გუმკერდი და ზურგი. მოგეხსენებათ, ამ მიდამოებში ცხიმი განსაკუთრებულად დიდი რაოდენობით გამოიყოფა, რადგანაც ცხიმის ჯირკვლები მრავლადაა. გამომწვევი მიზეზებიდან კი მთავარი და მექანიზმი რაც არის აკნეს განვითარების, ეს არის სხვადასხვა ჰორმონების, სხვადასხვა სასქესო ჰორმონების მოქმედება, მათი დისბალანსი, რომელიც შემდგომში იწვევს ცხიმის ჰიპერსეკრეციას, ანუ ცხიმის გადამეტებულ მუშაობას. არსებობს აკნეს მრავალი ფორმა, მაგრამ ყველაზე გავრცელებული არის პუბერტატული ასაკის აკნე, მაშინ როდესაც იწყება გარდატეხის პერიოდი. ეს არის თინეიჯერობის ასაკი, ზოგადად 13-დან 19 წლამდე, ნუ ამ ასაკში ხდება ბუმი, რადგანაც ამ ასაკში მოიხსენებათ ჰორმონების ცვალებადობა ძალიან დიდია, რადგანაც როდესაც ადამიანი ზოგადად ინდივიდის ქესობრივად ყალიბდება, ამ პერიოდში ხდება ჰორმონების ძვრები. ეს ჰორმონები ბევრ კარგ საქმეს აკეთებენ და მათ შორის მთავარი ფუნქცია რაც არის მათი სქესობრივი პირველადი და მეორადი სასქესო ნიშნების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. ამას აღარ გავაგრძელებ, თუ რაოდენ ბევრი კარგი რაოდენ ბევრ კარგს აკეთებს ეს ჰორმონები, მაგრამ კარგის გარდა ისინი ცუდ საქმეებსაც აკეთებენ. ძირითადად ეს ცუდი ამ შემთხვევაში გამოიხატება ცხიმის ჰიპერსეკრეციით, ანუ ისინი უშუალოდ ზემოქმედებენ ცხიმის ჯირკვლებზე და იწყება ცხიმის ჰიპერსეკრეცია, რაც შემდგომში გვაძლევს იმ სურათს, რომელიც დამახასიათებელია ამ დაავადებისათვის.
განსაკუთრებული მადლობა. ხშირად ჩვენ გვეუხერხულება ხოლმე ექიმთან მისვლა ან ზოგადად ან გადადგმა ნაბიჯის, იმიტომ რომ დიაგნოსტიკის პროცესი არის შეიძლება რთული. აი როგორ ხდება აკნეს დიაგნოსტიკა, რამდენად თქვა რთული პროცესი არის ეს? აკნეს დიაგნოსტირება ნამდვილად არ არის რთული პროცესი, დიაგნოზი ისმება ვიზუალური დათვალიერებით, ანამნეზის აკრებით, ისტორიის შეგროვებით და იმის დადგენით, რამდენად ხანდაზმულია არსებული პრობლემა. ვაჟი, როდესაც წვავე, ანუ როდესაც აკრეს წვავე ფორმასთან გვაქვს საქმე, კურნალობა შესაბამისად შედარებით მარტივია, იმიტომ რომ რაც უფრო ხანდაზმული არის დაავადება, შესაბამისად კურნალობაც უფრო დიდხანს გრძელდება. დიაგნოსტირება გარდა ამისა მოიცავს დერმატოსკოპიურ მეთოდსაც. დერმატოსკოპია ნიშნავს ამ კანის გადიდებას, გაშუქებას სპეციალური გამადიდებელი საშუალებით, მოწყობილობით. კლინიკა მედიკში ამის საშუალება არის ამჯერად შესაძლებელია, ანუ ამ დერმატოსკოპიული მეთოდით დაისვას კონკრეტულად რა ფორმის, რა სახის აკნესთან გვაქვს საქმე. არის თუ არა იქ მრავლად კონგლომერატები, ჩანართები, არის თუ არა ღიად დახურული კომედონები და ასე შემდეგ. დერმატოსკოპია ამის საშუალებას ძალიან კარგად გვაძლევს, იმიტომ რომ ხდება კანის გადიდება, შესაბამისად უფრო მარტივი და აღქმადი და თვალსაჩინო არსებული პრობლემა. დიაგნოსტირება დერმატოსკოპიული მეთოდით, ვიზუალური დათვალიერებით და ანამნეზის აკრებით ხდება. გასაგებია, მკურნალობის მეთოდები რა არის აკრესთან დაკავშირებით, ან ახალი მეთოდები თუ არ თქვა წინასთან შედარებით? რა თქმა უნდა, მეთოდები ყოველთვის იხვეწება, რაც დრო გადის, შესაბამისად აკრეს მკურნალობაშიც სიახლეები შემოდის. არსებობს ძალიან ბევრი მკურნალობის მეთოდი, დარწმუნებული ტოპიკური ანუ გარეგანი საშუალებებიდან დამთავრებული სისტემური პრეპარატებით, ანუ რაც გულისხმობს იგივე მედიკამენტების მიღებას ხანგრძლივ პერსპექტივაში. ძირითადად მაინც ჩემთვის ყველაზე საყვარელი და ყველაზე ხელსაყრელი, ესე ვთქვათ, რაც არის ოქროს სტანდარტი აკრეს მკურნალობაში, ეს არის რეტინოიდების ჯგუფის პრეპარატები, რომელიც რა თქმა უნდა შესაბამისი აკნეს ფორმის დროს გამოიყენება, მიიღება ხანგრძლივ პერსპექტივაში და მიიღება შესაბამისი კონტროლით ორგანიზმის ზოგადი ჰომეოსტაზის შემოწმებით, რასაც გვაძლევს, რის საშუალებასაც გვაძლევს ლაბორატორიული კვლევები. გარდა ამისა არის აკნეს მკურნალობაში სხვადასხვა ადგილობრივი საშუალებები, სხვადასხვა თქვათ სისტემური პრეპარატები, მათ შორის ანტიბიოტიკებიც და ასე შემდეგ. გააჩნია აკნეს ფორმას. ანუ მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ სწორად მივუსადაგოთ არსებულ პრობლემას ჩვენი მკურნალობის ალგორითმი. რაც უფრო სწორად იქნება შერჩეული მკურნალობის მეთოდი, გარანტი იმისა, რომ შედეგი იქნება კარგი, ну, ეს ასეა. გასაგებია. აი ხშირად არის ხოლმე თქვენ სახსენეთ, რომ გარდატეხის ასაკში უფრო იწყება ხოლმე ეს პროცესი და ბევრს ეუხერხულება კიდეც, ან დისკომფორტი შეუქმნია იქიდან გამომდინარე, რომ გადამდები ხომ არ არის, უფიქრია, უთქვამთ და აი არის თუ არა აკნე გადამდები მოკლედ? მოკლედ და კონკრეტულად რომ ვთქვათ, აკნე გადამდები არ არის, მაგრამ ყველაზე მწვავე დაღიქმება ეს პრობლემა ვინაიდან და რადგანაც არის ვიზუალური დეფექტი ყველაზე დიდი. სახეზე, როდესაც რაიმე აქვს ადამიანს, ის ამას მტკივნეულად აღიქვამს. არამარტო თვითონ პიროვნება, ინდივიდი, არამედ გარშემო მყოფებიც ამას მარტივად ამჩნევენ და ყველას უჩნდება რაღაც იმის შეგრძნება, რომ რამე ისეთი არ ჭირდეს, რომ გადამდოს. ნუ ეს ეხლა არ ფიქრობ, რომ ბევრი ადამიანი ასე მიიჩნევს, მაგრამ ძირითადად მაინც არსებობს გარკვეული ფენა საზოგადოების, რომელსაც შესაძლოა ეს კითხვა გაუჩნდეს. სახეზე არსებული პრობლემა, თუ ჩავთვლით ისეთ გამონაყას, რომელიც აკნეს ახასიათებს, ამის არავის არ უნდა ეშინოდეს, ეს განამდები არ არის, ეს არ გადადის არც კონტაქტით, არც ჰაერწოთოვანი გზით, თუმცა არსებობს დეტალები, რომელიც შესაძლოა გახდეს მიზეზი აკნეს მწვავე ფორმის ჩამოყალიბებისა. მაგალითად, მე ბევრი შემთხვევა მქონდა ისეთი, როდესაც მიმართავენ ამა თუ იმ ესთეტიკურ დაწესებულებებს, სადაც შესაძლოა ერთი და იგივე მასალით მოხდეს რამოდენიმე პიროვნებაზე, თქვათ, ესთეტიკური მანიპულაციების ჩატარება და ეს გახდეს იმის მიზეზი, რომ ჩვენ ბაქტერიული ფლორა ერთი ადამიანიდან მეორეზე გადავიტანოთ, მეორე სხეულზე. აქ უკვე რა თქმა უნდა შესაძლებელია გადავიდეს, მაგრამ როგორც ასეთი თვითონ დაავადება სტრუქტურულად ჩამოყალიბებული, რომ გადაიცეს ერთი ადამიანიდან მეორეს, მაგალითად როგორც სკაბიესი, ანუ როგორც მუნი, არის გადამდები დაავადება, ხო, და გადადის კონტაქტით, კანისგანთან კონტაქტით. ეს ესე არ არის აკნე ამ შემთხვევაში გამონაკლისია.
გასაგებია. თუ არის ესე ცალკე გამოყოფილად რისკ ჯგუფები, ვისაც შეიძლება უფრო მეტად განუვითარდეს თქვა აკნეს პროცესი და არსებობს თუ არა რაიმე მეთოდი, რომ თქვა ის ჯგუფებმა თავი აარიდონ აკნეს პროცესის განვითარება თავის ორგანიზმში. რისკ ჯგუფები, ესეთი რისკ ჯგუფები ცოტა ხმამაღალი ნათქვა მე ვერ დავარქმევთ, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს კატეგორია ასაკობრივი თუ სხვადასხვა მდგომარეობიდან გამომდინარე, როდესაც შესაძლოა გახდეს უფრო მეტად ამ დაავადების მიმართ მიდრეკილი ადამიანი. მაგალითად, თინეიჯერებში როგორც მოგახსენეთ, ყველაზე მწვავედ დგას ეს საკითხი გამომდინარე ჰორმონალური თუ სხვადასხვა ძვრებიდან. გარდა ამისა, არსებობს ორსულთა აკნეც, რომელიც ძალიან ხშირია ჩემს პრაქტიკაშიც, მაგალითად ყოფილი შემთხვევები, როდესაც არასდროს გოგონა არ უჩიოდა მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში არანაირ გამონაყარ სახეზე და უცებ ორსულობის პერიოდში აღმოაჩინა, რომ მას გამოაყარა სახეზე. Ну, ეს რასთან შეიძლება დავაკავშიროთ? ისევ და ისევ ჰორმონალურ ფონთან. ორსულობის დროს მოიხსენებათ, თავიდან ბოლომდე იცვლება ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, ჰომეოსტაზი ძალიან დიდძურებს განიცდის ორგანიზმი, შესაბამისად ეს აისახება არა მარტო მთლიან ორგანიზმზე, არამედ სახეზეც. Ну, სახე ზოგადად ორგანიზმის მთლიანი ორგანიზმის სარკეა, თუ კი იქ რაიმე პრობლემა არსებობს, ეს შესაძლოა გახდეს მიზეზი სხვადასხვა ქრონიკულად მიმდინარე შინაგანი პრობლემებისა. Ну, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს თავიდანაცილებით ამე პრევენცია მიზნით თუ შეიძლება რომ მე ჩავატაროთ წინასწარ ასეთი რამ თუ არსებობს ზოგადად პრევენციის მიზნით პრევენცია ცოტა ხმამაღალი ნათქვა მე იმიტომ რომ არავინ არ იცის როდის გამოაყრის ადამიანს არავინ არ ვიცით არც მეცნიერებმა არ იციან და შესაძლოა არ არის როდის შეიძლება კონკრეტულად როდის გახდეს აკნე დადგეს ადამიანის დღის წესრიგში ეს პრობლემა მაგრამ თავი როდესაც უკვე ჩამოყალიბებულია აკნე, ამ დროს შესაძლოა პროფილაქტიკის მიზნით, ნუ ამას თუ პრევენციას დავარქმევთ, შესაძლოა კვებითი რაციონის მოწესრიგებითაც კი მოახერხოთ ამ დაავადების შემსუბუქება ზოგადად. და პირველადად, ხო? აი ბოლოს უკვე ჩვენი გადაცემას დასასრულს უახლოვდება და ის ვინც თუნდაც ახლა ამ წუთებში მკურნალობს და გადის ამ პროცედურებს, ან თუნდაც ახლა უნდა მიმართოს ექიმს აკნესთან დაკავშირებით, თქვენ რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემდით და კიდევ დავამატოთ, რამდენად ხშირია თქვენთან მომართვიანობა ახალციხის გულისხმობთ თქვენ კლინიკა მედიქში გიწევთ ჩამოსვლა თვეში ერთხელ მაინც და ჩვენთან რამდენად ხშირია არის ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ არა მარტო ახალციხეში და კლინიკა მედიქსში, არამედ სხვადასხვა რეგიონებშიც და თან მსოფლიოში შემიძლია ვთქვა, ეს არის პრობლემა, რომელიც პირველ ადგილას დგას დერმატოლოგიურ პრობლემებს შორის. პირველი ჩემი რჩევა პაციენტებისათვის იქნება ის, რომ როგორც კი რაიმე სახის გამონაყარს აღმოაჩენენ საკუთარ სახეზე, არ მიმართონ თვითმკურნალობას. ამით დაკავდეს სპეციალისტი ჯობს, იმიტომ რომ პირველ რიგში შესაძლოა გააუარესოს მდგომარეობა და მეორე გაახანგრძლივოს, რაც ეს შემდეგ უფრო გართულებულ ფორმებს მოგცემს და მკურნალობის მისადაგებად შედარებით უფრო გართულებული იქნება ამ შემთხვევაში. არის ბევრი შემთხვევები, როდესაც მიმართავენ სხვადასხვა ჩარევებს ინდივიდუალურად სახლის პირობებში, ბევრი მსმენია ისეთი, რომელიც ახლა სათქმელადაც არ ღირს, მაგრამ ხდება ხოლმე ესეთი რაღაცეებიც და ჩემი რჩევა იქნება არასდროს თვითმკურნალობას არ მიმართონ, რა მეთოდით და ფორმითაც არ უნდა იყოს ეს. ჯობია დერმატოლოგი დაკავდეს აკრეს მკურნალობით, შესაბამისად შედეგი უფრო სრულყოფილი იქნება, რა თქმა უნდა. გასაგები. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, რომ გამონახეთ რო და ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობა მიიღეთ. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახდათ აკნე, ზოგადად რა არის აკნე, როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა და როდის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ კითხვებზე, საინტერესო კითხვებზე კი რჩევებს გვაძლევ და ახალციხეში კლინიკა მედიქსის მიერ მოწვეული დერმატოვენეროლოგი ბუჭა ჩაკვეტაძე, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და დაკემშვიდობებით. ნახვამდის. მადლობა.